მსხვილი ინდუსტრიული მომხმარებლების ნაწილი ელექტროენერგიის თავისუფალ ბაზარზე საბაზრო ფასად შეიზღიდის. 10-მდე მსხვილი საწარმოოს თავისუფალ ბაზარზე გასვლით საქართველოში ენერგეტიკული ბაზრის დერეგულირების ახალი ეტაპი იწყება. მთავრობა აცხადებს, რომ ეს პროცესი საცალო მომხმარებლის ტარიფზე დატვირთვას შეამსუბუქებს. როგორია კერძო სექტორის პოზიცია, სტუმართან ერთად ვისაუბრებთ თემაზე. გიორგი აბრამიშვილი, განახლებადი ენერგიების განვითარების ასოციაციის აღმასრულებელი დირექტორი, მოგესალმებით. როგორი მოლოდინები გაქვთ ამ პროცესთან დაკავშირებით, როდესაც რეალურად 10-მდე მსხვილი საწარმო, რომელიც ამ დრომდე გამანაწილებელი კომპანიებისგან ყიდულობდა ელექტროენერგიას, მათ ახლა მოუწევთ, რომ თავად მოძებნონ ელექტროენერგიის მიმწოდებელი, რომლისგანაც საბაზრო ფასად იყიდიან ელექტროენერგიას და რომელთან დაკავშირებითაც არის ვარაუდი, რომ ბევრად უფრო მაღალი იქნება, ვიდრე აქამდე არსებული ტარიფი მათთვის. მოგესალმებით. პირველ რიგში აღვნიშნოთ, რომ ეს ძალიან პოზიტიური ნაბიჯია პრინციპში, რომელიც უკვე დაგვიანებულიც კი იყო. მოგეხსენება ჩაშანება დაგეგმილი ეს ერთ წლით გადაიდო ეს დერეგულირების ნაწილი. ვფიქრობ, რომ მნიშვნელოვანია, რომ ნაბიჯ მივდივართ და ვასრულებთ იმ შეთანხმებას, რაც გვაქვს თქვათ ენერგოხარტიასთან დადებული და ზოგადად მე არ მაქვს მოლოდინი იმისა, ყოველ შემთხვევაში საფუძვლის წვერში თანამდებობით, რომ ფასი გაუძვრდებათ მომხმარებლებს, მაგრამ საბოლოო ჯამში ყველაზე მნიშვნელოვანი არის ის, რომ მოხდეს ეს თქვათ სრული დერეგულირება და კერძო სექტორმა ერთის მხრივ გენერაციის კუთხით და მეორეს კუთხით მომხმარებლებმა ერთმანეთთან თვითონ დაალაგონ ურთიერთობები და ეს თქვათ ყოველგვარ ხელოვნებას. როგორც ვიცით, თავიდან სამეკი აპირებს, რომ გარკვეულწილად ჩაერიოს მაინც სანამ როგორც თვითონ ამბობენ უწყებაში, სანამ ბაზრის მოთამაშეები სრულად გაითავისებენ, როგორ უნდა ივაჭრონ თავად თავისუფალ ბაზარზე. მე მგონი აქ მენეჯმენტის პრობლემა არ უნდა იყოს მომხმარებლების კუთხიდან, 10 მომხმარებელია, 10 პრინციპში საკმაოდ გაცნობიერებულია, იქიდან ძირითადი ნაწილი უკვე იყო კვალიფიციური საწარმოებად წლების წინ დარეგისტრირებული. ანუ მათთვის ეს ვაჭრობის კომპონენტი არ უნდა იყოს, თქვათ, დიდი სიახლე. მე მგონია, რომ აქ ზუსტად იმაზეა საუბარი, თქვათ, ფასის კუთხით დარეგულირება მოახდინოს მთავრობამ, იქნება ეს არის CMEK თუ ESCO და სწორედ აქ ხედავთ ჩვენ პრობლემას, რომ არ უნდა წავიდეს ის თქვათ პირველივე დღიდან დერეგულირების, არ უნდა მოხდეს იმ სიგნალების გაშვება, მათ შორის ყველაზე უფრო მნიშვნელოვანი ინვესტორებთან. აი რა შეიძლება იყოს ეს ნაბიჯი, რამაც ინვესტორებს თუდი სიგნალი შეიძლება მისცეს, მაგალითად რა შეიძლება გაკეთოს მთავრობამ, როდესაც დერეგულირებულ ბაზარზე შეიძლება რომ მაინც რეგულაცია გაატაროს. ის რომ თქვა დერეგულირებულ მიხედვით, რომ ვაჭრობის უფლება აქვს დერეგულირებულ სადგურებს, მაინც რეგულირებად სადგურებს ისგან შეისყიდოს EPN ელექტროენერგია, სადაც საწყისი ინვესტიცია უკვე წლების წინ არის ამოღებული. და თქვათ EPN-ი შესთავაზოს, რისთვისაც ჩვენი კონკურენცია ძალიან რთული იქნება ჩვენი კუთხიდან იმ სადგურების, ახალი სადგურების, სადაც ინვესტიციები ეხლახან არის განხორციელებული და შესაბამისად საკუთარი კაპიტალის უკუგებაც კი არ არის ჯერ მოხდარი. აქედან გამომდინარე ნიშნავ ჩვენ თუ იმისკენ მივდივართ, რომ ზოგადად ინვესტიციები მოვიზიდოთ დასავლური ტიპის ინვესტორებისგან და მათთვის ესე თქვათ გასაგები თამაშის წესებით ვითამაშოთ და გამჭვირვალე იყოს ეს ყველაფერი და ესეთ ძელვადიან პერსპექტივაში შეძლონ გამჭრუტადობა ამ კუთხით, მაშინ მნიშვნელოვანია ასევე ის, რომ ასე თქვათ მაქსიმალურად გქონდეთ მათ შეგრძნება იმისა, რომ ხდება სრული დერეგულირება და სახელმწიფოს ინტერვენცია იქნება. თქვათ უკვე იმის მოლოდინი, რომ მსგავსი ტიპის ჩარევები შეიძლება განხორციელდეს ბაზარზე, თუ რეალურად უბრალოდ თქვენგანაც გზავნილია ეს დღეს, რომ მსგავსი რაღაც არ უნდა მოხდეს. ესეთ რა ჯერ საბოლოოდ ეს თქვათ დადასტურებული ინფორმაცია არაფერი არ გვაქვს, მაგრამ რაღაცა გარკვეული ეს თქვათ მოლოდინები არის და მაგისგან თავი რომ დავიზღვიოთ, მაგიტომაც ჩვენ ვფიქრობთ, რომ საუბრობთ ამას ყველა პლატფორმაზე, რომ მოხდეს და ავარიდოთ ამას თავი. ჩვენ გვესმის, რომ თუ ეხლა თქვათ ფასების გენერაციის კუთხეს ხეს ვიძახი, რომ თუ ფასების გაძვირება მოხდება, თავისთავად ესენი არიან ძირითადი მომხმარებლები და ქვეყნის ძირითადი დამსაქმებლები და ისინი თუ თქვათ გააჩერებენ წარმოებას, ჩვენც აღარ გვექნება ასად ელექტროენერგიის გასაყიდვი. ანუ თქვენ ესწრებით, რომ მაქსიმალურად კონკურენტული ფასი შესთავაზოთ. რა თქმა უნდა, ჩვეულებრივი საბაზრო წესების და პრინციპებით, როგორც თელესოფლიო ვაჭრობს, იმ პრინციპებით ვივაჭრებთ და რა თქმა უნდა, ვიპოვეთ საერთო ენას და საერთო ფასსაც. თქვენ აღნიშნეთ, რომ ზაფხულის პერიოდში არ ფიქრობთ, რომ ფასი რეგულირებულ ფასთან შედარებით ბევრად მეტი იქნება თავისუფალი ბაზრის, თუმცა რა ხდება, როდესაც არასწორად ჩამოყვა, ჩვენ ვფიქრობთ, რომ ზაფხულში მომხმარებლებს მოუწევთ უფრო მეტი ფასის გადახდა, ვიდრე აქამდე უწევდათ. ანუ სადისტრიბუციო კომპანიებიდან. თუმცა სხვა შემთხვევებში როგორი მოლოდინი გაქვთ, რა შეიძლება იყოს თქვათ მაქსიმალური სხვაობა
საბაზრო ფასსა და რეგულირებულ ფასს შორის, რომელიც აქამდე ჰქონდათ? ჩვენ ვფიქრობთ, რომ უბრალოდ ფასში იქნება განსხვავება, ცოტათი ძვირი შეიძლება იყოს ზამთარში, მაგრამ შესაბამისად უფრო იაფი ზაფხულში, ამიტომ საშუალო ფასი ალბათ საბოლოო ჯამში რაღაც იგივე ფარგლებში დარჩება. როგორც მათ ჰქონდათ, ასე თქვა სადისტრიბუციო კომპანიებისგან. თავად დერეგულირების პროცესს როგორ აფასებთ? რამდენად სწორად მიმდინარეობს და რამდენად ისეთ ტემპებში, როგორც სასურველია, რომ მიმდინარეობდეს იმისთვის, რომ დროულად დავეწიოთ იმ რეგულაციებს, რასაც ევროკავშირი გვაკისრებს? ტემპებზე ჩვენ არაერთხელ გვისაუბრია და მნიშვნელოვანია, რომ ეს ტემპები მოიმატოს. ახლა ბოლოს ჰქონდა ჩვენ ასოციაციას ეკონომიკის სამინისტროსთან შეხვედრა განახლებადების კანონის განხილვაზე. საკმაოდ საინტერესო შეხვედრა იყო და მართლაც სამუშაო რეჟიმში ჩაიარა, სადაც შემცირდა ვადები, ასე ვთქვათ, შეთანხმდარო ვადები შემცირდებოდა, ასე ვთქვათ, პირველი ვერსია იყო, რომ განახლებადის კანონის შემდეგ კიდევ 24 თვე ჰქონდა სახელმწიფოს, როდესაც გამოსცემდა, ასე ვთქვათ, კანონქვემდებარე აქტებს, რის მიხედვითაც მთავარი ხელშეწყობილი ინსტრუმენტები უნდა განსაზღვრულიყო განახლებადი ენერგიების გენერაციის ობიექტებისათვის. მერე იყო შემცირდა 14-მდე და ბოლოს 15-მდე ბოდიში და ბოლოს შეხვედრაზე შემცირდა 12-ზე. მაგრამ ზოგადად ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ეს ვთქვათ, ეს ვადები იყოს მაქსიმალურად შემჭიდროვებული, მოგეხსენებათ უკვე წელიწადზე მეტია, წელიწად ნახევარი, ასე ვთქვათ, ძველი ინსტრუმენტი გაუქმებულია იმის ხელშეწყობის, განახლებადების. ჩვენ ორივე ხელით მოვემხრობთ რეგულირებას, ეს ჯანსაღი ბაზარია. გასაგებია, რომ ერთის მხრივ თქვა ჩვენს მოგვიწევს ვაჭრობა და ჩვენთვისაც ასე თქვა აღარ იქნება ეს ფასივი, ასე თქვა ფიქსირებული, მაგრამ ჩვენ ამის მომხრეები ვართ, იქნება მხოლოდ რაღაც გარკვეულ დანამატებზე საუბარი სახელმწიფოს მხრიდან. მეორე მხარეს მნიშვნელოვანია ის, რომ სახელმწიფო ასე ვთქვათ, ტვირთი შემცირდება სახელმწიფოს მხრიდან, რასაც ვთქვათ, საერთაშორისო სავალუტო ფონდებს ჰქონდათ რეკომენდაცია ფისკალური რისკები ხო შემცირდება და არ ექნება, ვთქვათ, თუ მთლიან ტარიფზე არ აიღებს რისკს, არამედ მხოლოდ რაღაც გარკვეულ პატარა პროცენტზე და დანამატზე. აქედან გამომდინარე, აქეთ ხარეს მიმართულება სწორია, მე ვფიქრობ, რომ კარგია, რომ აქეთ ხარეს მივდივართ, უფრო მეტი და ჯანსაღი ინვესტიციების მოზიდვა შევძლებთ, მაგრამ ტემპები არის აუცილებლად მოსამართებელი და ჩვენ სასურველი იქნება, რომ წლის ბოლომდე შეთანხმდა ბოლო ვადა, როდესაც უკვე უნდა ელოდოთ ამ ახალი მექანიზმების ამოქმედებას, თუ ისევ არ ეცით? ჯერ საბოლოო ვადების სამწუხაროდ ისევ არ არის შეთანხმებული. ანუ ჩვენ ვიცით, რომ თქვა შეთანხმდა ის, რომ 12 თვის შემდეგ, ანუ კანონის დამტკიცებიდან 12 თვეში მოხდება კანონქვემდებარე აქტების მიღება, მაგრამ თვითონ კანონის მიღება საბოლოოდ როდის იქნება, წელს იქნება, მაგრამ როდის ჯერ არ არის ცნობილი. ძალიან საინტერესოა ამ კონტექსტში თვითონ გენერაციის ობიექტების განვითარების ტემპი. რეალურად ჩვენ ვიცით, რომ მოთხოვნა მზარდია ელექტროენერგიის მოხმარებაზე ყოველწლიურად და წლიდან წლამდე იზრდება ქვეყანაში. გენერაციის ობიექტები ერთის მხრივ შეფერხებულია სწორედ აი ამ სავალუტო ფონდის მოთხოვნებთან დაკავშირებით შეჩერებული შესყიდვის ხელშეკრულებების ფონზე. ამას ემატება ის დიდი საპროტესტო ტალღა, რაც არსებობს ჰესების მიმართ და რეალურად 150-მდე პროექტია, მე მგონი, რომელიც ტაიმლაინშია რომ განხორციელდეს და ჯერჯერობით ესე ტემპები არ არის. როგორ ფიქრობთ, რა პრობლემებამდე შეიძლება მივიდეთ აი ამ დერეგულირების პროცესის პარალელურად, როდესაც გენერაციის ობიექტების განვითარება დიდად ჩქარი ტემპით არ მიმდინარეობს? დიახ, სწორედ აღნიშნეთ, რომ ჩქარი ტემპით ნამდვილად სამწუხაროდ არ მიმდინარეობს და ეს ტემპი უფრო და უფრო ნელდება და ძირითადად ეს ორი პრობლემა გვაქვს. ერთი ის რეფორმების პროცესში, თქვათ, არ არის გასაგები თუ როგორ გავაგრძელებთ ეს, თქვათ, ხელშეწყობის ინსტრუმენტები ექნება გენერაციის ობიექტებს მომავალში და მეორე მხრივ სოციალური ფონი ძალიან ამძიმებს სიტუაციას. საბოლოო ჯამში ჩვენ შეიძლება, ვთქვათ, საკმაოდ ძიმე ვითარებაში ჩავარდეთ, მოგეხსენებათ ყველა კვლევების მიხედვით 2030 წლისათვის თითქმის გავორმაგდება ჩვენი მოხმარება 13 მილიარდიდან ავალთ 24 მილიარდამდე დაახლოებით და ამ მონაცემებით არამც თუ ჩვენ ასე ვთქვათ ფინანსური რესურსი არ გვექნება იმისათვის რომ იმპორტი გავაკეთოთ და ეს იმპორტის ფასები კიდევ ასე ვთქვათ ჩვენთვის არ არის გასაგები და არ არის გამჭრდადი არამედ ტექნიკური საშუალებებიც ამის არ გვექნება და სულ მე ვფიქრობ რომ ეკონომიკურ კოლაფსამდე მივალთ თუ ჩვენი ერთადერთი განახლებადი ენერგიის წყაროს წყალს არ გამოვიყენებთ გონივრულად და ეფექტურად. საბოლოო ჯამში ხა იმ დღეს ხონდა ჩვენ გარკვეული საუბარი და უხეშად გადავთვალეთ პოტენციალი გვაქვს 50 მილიარდი კილოვატ-საათის თუ მოხმარება გვექნება თქვა გაზდილიც კი თქვა 25 მილიარდი უხეშად მეორე 25 მილიარდი ექსპორტი რომ მოახდინოს ქვეყანამ დაახლოებით 3.5
უხეშად 5 ცენტი რო ავიღოთ ექსპორტირებული დენის ფასი, 3.5 მილიარდი ექნება ყოველ წელს შემოსავალი ჩვენი ქვეყნის ეკონომიკას. იმის მაგივარად რომ ასეულობით მილიონი დოლარის გადინება ხდებოდეს ჩვენი ქვეყნიდან. ანუ ეს საკმაოდ ცივი შთამბეჭდავი ციფრი არის. ეს არის დაახლოებით შეგვიძლია შევადაროთ, არ ვიცი, ნავთობი და გაზი რო არ გამოეყენებინათ ჩვენ მეზობელ ქვეყანას და ამის რესურსი რო ქონოდეთ. ვით უმეტეს რომ ბევრად უფრო განახლებადი და სუფთა ენერგიის წყარო გვაქვს ვიდრე თქვათ, არ ვიცი, მეთქოსადგურებით, როგორც ჩვენი მეზობლები აზერბაიჯანი ან რუსეთი ამარაგებენ თავის ქვეყანას. გასაგებია. ძალიან დიდი მადლობა საინტერესო ანალიზისთვის. გიორგი აბრამიშვილი, განახლებადი ენერგების განვითარების ასოციაციის აღმასრულებელი დირექტორი გახდა ჩვენი სტუმარი და ვსაუბრობდით ენერგეტიკული ბაზრის დერეგულაციის მორიგ ეტაპზე.